პანდემიის გამო დაწესებული ორწლიანი შეზღუდვების შემდეგ მოგზაურობაზე მოთხოვნა იზრდება. თუმცა იმ ავიაკომპანიებსა და აეროპორტებში, რომლებსაც COVID-19-ის კრიზისის გამო სამუშაო ადგილების შემცირება მოუწიათ, ახლა რთული ვითარებაა. Სხვა პრობლემებთან ერთად აეროპორტებში გრძელი რიგებია, გახშირ და ბარგის დაკარგვის შემთხვევებიც. Თუმცა საბერძნეთი, რომელსაც ყოველ წელს მილიონობით ტურისტი სტუმრობს, როგორც ჩანს, სამხრივ მაინც გამონაკლისია. Υπάρχουν πολλά προβλήματα, πράγματι ευρωπαϊκά αεροδρόμια. Მართლაც ბევრი მოწესრიგებული ევროპული ქვეყნის აეროპორტებში რთული ვითარება. მათ პრობლემები აქვს გრაფიკთან, თანამშრომლების სიმცირესა და დაგვიანებებთან დაკავშირებით. თუმცა ათენისა და საბერძნეთის რეგიონულ აეროპორტებში მსგავსი პრობლემა არ არსებობს. საბერძნეთმა წელს კარგი სტარტი აიღო. Ამ სეზონზე მხოლოდ ამერიკის უდიდესი აეროპორტებიდან 9.5 მილიონ სტუმარს ელიან. Ქვეყანა ასევე პოპულარულია ფრანგი დამსვენებლებისთვისაც. Მიუხედავად კარგი ამბისა, წელს ქვეყანაში ვერ ჩამოვლენ რუსი ტურისტები და ვერც ვიზიტორები ჩინეთიდან, რადგან მათთვის კორონავირუსის გამო შეზღუდვებია დაწესებული. ჩვენთვის სამწუხაროდ ბოლო წლების განმავლობაში ძალიან ცოტა ტურისტი იყო რუსეთიდან. აქედან გამომდინარე, ეს ჩვენთვის სერიოზული გამოწვევა არ ყოფილა. რუსეთიდან 2020 წელს 50.000 ვიზიტორი შემოვიდა. 2021-ში კი 120.000. ტურიზმის სამინისტრო ეცდება გაახანგრძლივოს ტურისტული სეზონი. ვასილის კიკილიასი ყოველთვის ამტკიცებს, რომ ტურიზმის ინდუსტრია ბერძნული ეკონომიკის საკვანძო წერტილია, რადგან ეკონომიკაში შესული ყოველი 4 ევროდან 1 ტურიზმიდან შედის.